მთავრობის წამყვანი რომ მოდიოდა, გააკეთეს ერთ ღამეზე ღობე, მთლიანად შემოღობეს. როცა მოდიოდა ირაკლი კობახიძე და თორნიკე რიჯვაძე, ხო? ჩამოვიდეს ახლა კიდე, ჩამოვიდეს ახლა. ამ მათი ნაგებები. ჩამოვიდეს და რა უნდა გახდეს? ეს მე ვიდავე ამას და ამას დამიჭირეს. 13-ში მქონდა ამის სასამართლო, რომ ამას დავაბდი და მერე მოუთხოვე იმას რა ქვია. იმ თავგასწიებული მართლა მე ბრუციანი ვარ, მაგრამ აი მართლა ბრუციანი. ანუ რას ითხოვდით და რა ჩანს ამ კადრებში? რას ვითხოვ და იმ ჭამეებს აკეთებენ და ბავშვებს გვიწამრავენ მეთქი და ეს უმედურება მოხდება მეთქი ამას ვიძახი. ეზოში გამიკეთეს ასე. ეზოში გამიკეთეს. აპროტესტებდით იმას, რომ ორმოები დატოვეს ამოთხეული. კი ბატონო, მაგას ვაპროტესტებთ და მაგის გამო დამიწერეს 13 ჯარიმა დამიწერეს არ მივაკითხე. სასამართლო რა დამიწერეს ის არ ვიცი. ანუ თქვენ პასუხი მოთხოვეთ მის ირაკლი კობახიძეს და ამის გამო ირაკლი კობახიძე და ამავე მოსწავლე დამიჭირეს. პირველ შემოსავლე სახლიდან რამ წეს მოგნიდან ჯარიმა დამიწერეს მასე იგნეს. აი ხალხმა იცი სახლში მეც და დამიჭირეს. ანუ დაგეკავეს მაშინ, როცა ირაკლი კობახიძე თორნიკე რიჯვაძე როცა მოდიოდა ორივე ჯერ სახლიდან რამ წესო მე არ მეთქვა სიმართლე მე ყველაფერი ვიცოდი. და მე არჩევნების დღეს მივედავ ეს რომ მე შენ რომ მიიღეო, მაგრამ მე რომ მივიღე ამის შვილმა ნახრა ჩემი შვილი მაინც აქ მოდის რომ მივიღე თუ არ მივიღე. ანუ თქვენ მიიღეთ ბინა ახალ მივიღე, მაგრამ მე მაინც აქ მოდის ჩემი შვილი და მე მას დავობდი. ამას დავობ და შენ რომ მიღე და ინტრიგანი ხარ, ინტრიგანი ვარ. ეს ვინ გითხრათ ინტრიგანი ხარ რომ? ყველა მაგერ მე თვითონ მეუბნებოდი და აი თვითონ ნახე ინტრიგანი ვარიან თუ არა. და თქვენი სათქმელი რა იყო? რას ეუბნებოდით ირაკლი კობახიძეს? რის თქმა გინდოდათ მაშინ როცა არ მიგიშვეს და ზუსტად ანალოგიურად გამიგდო რომ აქ დაანგრიეს, ფული გაიტანეს აქ და კატლოვანები ამაიღეს, შეფენი გაიტანეს, ეგ არ აბარეს, ფაქტები მაქვს აგე. ეგ არ აბარეს. ფული აკეთეს და ნაგავი ეზოებში დაგვიღეს და ნაგავი რომ დაემალათ, ეზოში იამა მომითხარეს და ნაგავს დააყარეს. იამა დამიტვირთეს აი ასეთი ჭაობი. ამას ვდედაებოდი მე. აგერ თქვენ გენახებ რომელსაც მანამდე ამ ტერიტორიაზეც ბარეკები იყო, ეხლა სადაც ჩვენ ვდგავართ. ყველგან ბარაკი იყო. ყველგან ბარაკი იყო. ეს ბარეკები დაიღეს, იმიტომ რომ აი ზუსტად ამ სიტუაციით მოსამართლემ რა განაჩენი გამოიტანა ჩემს არ ვიცი. რომ მე მოუთხოვე ედუარდ ნაკაშიძეს რომ მე შენ მე და ხელი რომ მე დავარტყი მე ხელი ედუარდ ნაკაშიძეს. მოუთხოვე პასუხი და პოლიცია იყვია დააჭერია ჩემი თავი და შენო იგი არა მე ვთქვა ედუარდ ნაკაშიძეს დავარტყე და დამიჭირეთ მეთქი და მერე რომ დაიმას წადიო თავისუფალი ხარო და ერთი თვის მერე იმან სასამართლო გაქვს. არ მოვალ მე ვთქვა არაფერი დამიშვებ და მოვიდი და მოვთხოვე მოსათხოვე. 13-ში ჩამიტარეს პირველ საათს და მე არ მივედი. თქვენ გედევებიან სისხლის სამართლის წესით თუ ადმინისტრაციული? არ ვიცი, არ მივაკითხე საერთოდ. პირველადაც რომ კობახიძე ჩამოდიოდა პირველ შემოსვლაზე, ბინის გაცემაზე, იმ დღეს ლოგინიდან ამწიეს და მასე ინეს, აი აქედან წამიყვანეს, აქ რო ხალხმა ამოვიდნენ, აქედან გადამიყვანეს ბარცხანაში, ბარცხანიდან იმაი და ყოროლისთავში ჩამიყვანეს ბოლოს. თქვენი სახელი და გვარი? მე მქვია ბერიძე.